majority of it. Chamet is Missam, Calgudida, Calagate, Pirulat, Pandur, Timishendek, Kerida Nargamik Dia, Arsatelda, Ars Pandurida, Ertinagrimars. Titmish, well, a sagra, we have get a via, Halful sagra, to Ramirse was targeted, the Sarusa Cartoloshi, Arsit sagra, Stagravich, the wagget of minds. Erunuk Missaches, Shekna, Patara Sakmara is done between this. Ყველასთვის ცნობილი სახე არის და შეცდომას არ გაპატიებს. Და ამიტომ დავთანხმდი და აი რა ვიცი, მე მგონი გამომივიდა. Ნამუშევარს აქვს ერთი განსაკუთრებული თვისება. Მან ჟამთაცვლას უნდა გაუძლოს. Თუ ვერ გაუძლო და თუ ჩამოწერეს, მაშინ ეს ნამუშევარი აღარა. Აი ეს საკრავი როგორ ხელში მიჭირავს და მე ზუსტი ასაკი ამას არაწერია და არც ვიცი, მაგრამ აი ამ პიროვნებების ასაკით გამსაზღვრე, ვინც ფლობდა ამას. ჩემი სიდიდე 93 წლისა გარდაიცვალა ცხონებული. ოდა 10 წლის იყო, სადღაც 90 წელს გადაცილებულმა აფხაზეთიდან გამოთხოვილმა ქალმა აჩუკა აიქ ჩონგური. Олимпиада ჩატარდა აი ზუსტად 1928 წელს თბილისში და აი იქ იყო მოწვეული ამ ჩონგურით ერთად. აი წარმოგენია ინდონეზია უკრავდა ჩონგურს. ცხონებული დიმიტრი ჩიჩედავა, ჩემ მეუღლის ბაბუა, ჰაერში ააგდებდა თამაშის დროს ამ ჩონგურს, პიჯვრის გასაწერას აცრებდა. Да, агзилებდა იმავე მელოდიას რასაც. ინდონეზია უკრავდა და პირველი ადგილი მოიპოვა სხვადასხვა. აი ამ ჩონგურს სიკვდილი ძინ მომიხო, სიდედმა და თხოვა. აი ეს შეინახეო შილო და მე მას მივეცი სიტყვა. სიტყვა მივეცი რომ მე ამ ჩონგურს მეთქი აფხაზეთში ჩავიდა. ოდა აფხაზ ან ოსტატ ან ცნობილ პიროვნებას ვანახებ მეთქი ამ ჩონგურს. თუ როგორ ის სათუთი არის ჩვენთვის თავად აფხაზეთი. ოდა აფხაზეთიდან შემოტარილი თუნდაც ერთი ნიუთი, რომელიც უკვე ცოცხალი მატიანეა, მათი ანუ წინაპრების ურთიერთსიყვარულისა და მოფერების. და მე მას სიტყვა მიეცი ამ ჩონგურით მეთქი. ენგურს გაღმა გადავარ, ფეხში შველი წავარ მეთქი. სანამ ჩემ ფეხრიდან სისხლი არ წამოვა და ნაკვალევი მინდა მეთქი დავტოვო.